მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 11 საათზე, ახალ ამბებს ნუცა ქავთარაძე გაგასმთ. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. სკოლებში სწავლა 15 სექტემბერს განახლდება. ქრონიკის კითხვებს განათლების მინისტრის მოადგილე პირდაპირ ეთერში უპასუხებს. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 23-ით გაიზარდა, ბოლო მონაცემები რამდენიმე წუთში. 15 სექტემბრიდან სკოლებში სასწავლო წელი განახლდება. შესაბამისი უწყებების განცხადებით ამ ეტაპზე გადაწყვეტილების გადახედვა დღის წესრიგში არ დგას. რამდენი სკოლა განაახლებს სასწავლო წელს და რა რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინონ სასწავლო დაწესებულებებმა იმისთვის, რომ 15 სექტემბერს მოსწავლეების მიღება შეძლონ. ამ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე რამდენიმე წუთში განათლების მინისტრის მოადგილესთან ერთად ვისაუბრებთ და ჩვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხებს ის. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 23-ით გაიზარდა, რაც იმას ნიშნავს, რომ 1306-ში ადგენს დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა ამ დროისთვის, 17-ით გაიზარდა გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა და მათი რიცხვი 1085-ია. ამ წუთებში კლინიკური დირექტორი აკეთებს ინფექციური საავადმყოფოს განცხადებას, ტრადიციულ განცხადებას და მარინა ეზუგბაიას ვთავთ პირდაპირ ეთერში. I am a doctor. ეხა ეს 23 ასეთი განაწილებით გახლავთ. 6 არის გახლავთ პაციენტის წყარო გახლავთ ლენჯერი. 11 პაციენტის წყარო არის დადასტურებულთან კონტაქტები. 2 გახლავთ შემოტანილი შემთხვევა და 2-ვე სატვირთო ავტომანქანის ცხოვრი გახლავთ. 1 არის სამედიცინო პერსონალი და 3 პაციენტზე მიმდინარეობს ეპიდკვლევა კონტაქტებისა და წყაროს მოძიებით. გამოჯანმრთელებულების რიცხვი. ბატონო, გამოჯანმრთელებულების რიცხვი გახლავთ 17 იყო 1068 და ეხლა გახლავთ 1085. კვლავ 83% რჩება გამოჯანმრთელებულების პროცენტი. Да, I am დადასტურებულების და გამოჯანმრთელებულების მონაცემების შეფარდებით, დღევანდელი მონაცემებით 204 პაციენტი მკურნალობს COVID ცენტრებში. I am 204 პაციენტებში სიმძიმის მაჩვენებლები უცვლელია. კვლავ კრიტიკული მდგომარეობით მკურნალობს რეანიმაციულ განყოფილების სხვადასხვა COVID ცენტრებში 7 პაციენტი. 17 პაციენტის მდგომარეობა კვლავ მძიმე რჩება, თუმცა პროგრესირება არც ერთ მათგანთან არ შეიმჩნევა. ჩვენს ცენტრში უშინ იყო 22 დადასტურებული შემთხვევა, გამოჯამთელდა 3, დაგვემატა 2, ეს 2-ვე გახლავთ კონტაქტი ლენჯერის დადასტურებულ შემთხვევებთან კონტაქტი გახლავთ 2-ვე პაციენტი, მათი მდგომარეობა ჩატარებული კვლევებით არ არის მძიმე, საშუალო სიმძიმის გახლავთ. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობიდან, როგორც იცით თქვენ, სამი მძიმე პაციენტი ყავს კლინიკაში და ჯერჯერობით რჩება პროგრესირების გარეშე ეს პაციენტები, დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა საშუალო და მსუბუქი გახლავთ. 11 დადასტურებულ შემთხვევასთან კონტაქტი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ასპექტს ხომ არ უკავშირდება ეს შემთხვევები? არ ვიცი, ვერ გეტყვით, ძირითადი კონტაქტები გახლავთ ლენტეხის მუნიციპალიტეტიდან. მე როგორც ჩემთვის როგორც ცნობილია. გუშინ იყო ცნობილი, მოგახსენეს, რომ ყაზბეგიდან
4 დადასტურებული პაციენტი შეიყვანეს ხეთის საავადმყოფოში, ეს არ არის უცხო და ახალი და ის 4 აი ამ 11-ში შედის თუ არა ვერ გეტყვით, მაგრამ 11 არის დადასტურებულ შემთხვევებთან კონტაქტი. ეს იქნება ლენჯერი თუ ყაზმეკი, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. თავარია ყველა კონტაქტი მოძიებულია, იზოლირებულია და ხდება მათი დინამიკაში კვლევა ამ ორ კვირიანის საკარანტინო პერიოდის განმავლობაში. სამედიცინო პერსონალი და ინფორმაცია რომ ხეთქვა ბრაზილიაში, ჩინეთში ბრაზილიდან იმპერტირებულ ფათმის ფებში აღმოჩნდა კორონავირუსია. რამდენად რეალური გქონიათ რომ საჭმენდან გაქცევა? არ ვიცი, ეხლა ესეთი კითხვები, აი აქ არ უნდა დამისვათ. უკაცრავად ჩინეთში შეტანილი ბრაზილიური ქათამი საქართველოსთან რაშუაშია. მაპატიეთ რა, ამ ეტაპზე ვილაპარაკოთ ის რაც ჩვენთვის საინტერესოა. კარგით? ინფიცირებული პერსონალი თუ არის ცნობილი რომელი? არა, არ ჩვენთვის არ არის ცნობილი რომელი კლინიკაა. კითხები გაქვთ კიდე? კარგად ძანდებით. პირდაპირ ეთერში თქვენს მედით მარინა ზუბაიას განცხადებას მასში 123 ახალი შემთხვევაა კორონავირუსის გამოვლენილი საქართველოში და აქედან 3-ის პირველ წყაროს დადგენა ამ დრომდე გრძელდება. გადავინაცოთ მესტიაში, რომელიც კვლავ წითელ ზონად რჩება, ადგილზე მოსახლეობის ეპიდკვლევა მიმდინარეობს. ამ დრომდე 1000-მდე ტესტის პასუხს ელოდებიან. ჩემი კოლეგა ნუცა ტრაპაიძე იმყოფება უკვე რამდენიმე დღეა მესტიის მუნიციპალიტეტში, ზუსტად იმ ადგილზე, საიდანაც გადაადგილება უკვე ყოველთვის შეზღუდულია. ნუცა, რა ხდება ამ წუთებში მესტიაში? ახალი ოფიციალური პასუხების პასუხები უკვე ცნობილია. ლენჯერის თემში ყავს 6 ახალი ინფიცირებული, ეს გახლავთ ისოპელი, რომელიც უკვე მესამე დღე არის განსაკუთრებულად ჩაკეტილი, იქ მოქმედებს რეგულაციები და ახალი შეზღუდვები არის დაწესებული, იქ როგორც მის შესვლა გამოსვლა, ასევე აკრძალულია შიდა გადაადგილება, ეს გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე პრობლემული სოფელი მესტიის მუნიციპალიტეტში. აქ უკვე დასრულებულია ტესტირება, აბსოლუტურად ყველა მოქალაქე არის გამოკვლეული. ამ ეტაპზე ყველაზე ღრმა და გაფართოებული კვლევები, ტესტირებები კარდაკარ პრინციპით მიმდინარეობს თვითონ დაბა მესტიაში, სადაც გუშინ ინფიცირების ერთი შემთხვევა გამოვლინდა. მოკვლეულია აბსოლუტურად ყველა კონტაქტი და ვარაუდობენ, რომ დღის ბოლომდე დაბა მესტიაც მთლიანად იქნება ამოწურული და გამოიკვლევენ ყველა მოქალაქეს, რომელიც დაბაში არის ჩარჩენილი. გეტყვით, რომ უკვე მე 6-ე დღეა ვდგავართ ბლოკპოსტთან. მესტია არის ჩაკეტილი ზონა ამ დრომდე და გამკაცრდება თუ არა რეგულაციები და დაწესდება თუ არა ახალი შეზღუდვები სხვა სოფლებშიც, ეს გახდება ცნობილი მას შემდეგ, რაც სრულად დასრულდება ტესტირება. დაახლოებით 3 დღის ვადაში უნდა მოხდეს აბსოლუტურად ყველა მოქალაქის გამოკვლევა, რომელიც ახლა წითელ ზონაშია ჩარჩენილი. ამ ეტაპს დღევანდელ დღემდე გამოყავდათ ისტუმრები, რომელთაც გადაწყვიტეს, რომ დატოვონ მესტია და გადავიდნენ სხვა და სხვა საკარანტინო სივრცეებში. მესტიის მუნიციპალიტეტის დატოვების შემდეგ მათ მოუწყვეთ, რომ 14 სავალდებულო დღე მათ საცხოვრებელ ადგილთან ახლოს მდებარე საკარანტინო სივრცეში გაატარონ. გამკაცრება არ მოხდება, იმიტომ რომ პრაქტიკულად დიდი გამოცდილება შევიძინეთ მარნეულში, გარდაბანში, ლენტეხში, ვანკითი, ქობულეთი ის პერიოდში გამოცდილება შევიძინეთ და შესაბამისად ძალიან სწრაფი და ეფექტური ზომები იქნა მიღებული პირველივე წუთებიდანვე. ლენჯერი არის სრულად გადაკეტილი და მსგავსი არ ამგონია რომ საჭირო გახდეს. უბრალოდ ყველაფერი არის გახსნა არის დამოკიდებული თვითონ მოსახლეობის ქცევაზე და ამ წუთში ეპიდემიის გავრცელების ხარისხზე, რომელიც სამ დღეში სრულად გვეცოდინება. შტაბი მუშაობს გამართულად, კოორდინირებულად, ჩართულია ყველა სახელმწიფო სტრუქტურები, სასურსათო და მედიკამენტების მხრივ პრობლემები არ არის, სადისტრიბუციო ავტომანქანები გადაადგილდებიან დახურულ ზონაში შეუფერხებლად. საკოორდინაციო საბჭოს დავალებით, ჩვენ მაქსიმალური სისწრაფით და ორგანიზებულობით ვახდენთ სვანეთიდან დამსვენებლების და ჩვენი ყველა საქართველოს მოქალაქის გამოყვანას და გადაყვანას საკარანტინო სივრცეში. მნიშვნელოვანია იმის ხაზგასმა, რომ სწრაფმა და ეფექტურმა გადაწყვეტილებებმა განაპირობა ის, რომ სვანეთში ლოკალიზებულად შეიძლება ჩაითვალოს ვირუსის მასშტაბური გავრცელება, რაც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის შიდა, ისევე როგორც სამომავლო პერსპექტივაში შიდა საერთაშორისო ტურისტული კუთხით.
ამ დროის მონაცემებით სულ მესტიის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არის 32 ინფიცირების შემთხვევა. ამ ეტაპზე, როგორც გითხარით, მიმდინარეობს გაფართოებული ტესტირება იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს ყველა წითელ ზონაში ჩარჩენილი მოქალაქის გამოკვლევა. ყველა ტესტის პასუხის შემდეგ უკვე გაირკვევა, გახდება თუ არა აუცილებელი, რომ გამკაცრდეს ზომები და დაწესდეს ახალი შეზღუდვები უკვე სხვა სოფლებშიც გარდა ლენჯერისა. დიდი მადლობა მესტიის მუნიციპალიტეტიდან ნუცა ტრაპაიძე საუბრობდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში და მესტიიდან გადავინაცოთ ყაზბეგში, სადაც ეპიდემიოლოგიური კვლევა დასრულდა უკვე სოფელ არშაში. სპეციალისტებმა სოფელი უკვე დატოვეს, აღებულია 1000-მდე ადამიანის ბიოლოგიური ნიმუში, რომელთა პასუხები სავარაუდოდ დღეს გახდება ცნობილი. მას შემდეგ, რაც სოფელ არშასა და გარბანში აღებული ბიოლოგიური ნიმუშების პასუხები გაირკვევა, შესაძლებელი გახდება ეპიდვითარების შესახებ შემაჯამებელი სურათის შექმნა, რის შემდეგაც ამ რეგიონში სამოქმედო გეგმაზე იმშელებენ. ორი დღის განმავლობაში ყაზბეგის მუნიციპალიტეტში ეპიდემიოლოგებმა კვლევა სამ დასახლებაში, სოფელ გარბანში, სოფელ არშასა და დაბა სტეფანწმინდაში ჩაატარეს. მიმდინარეობს სოფელ არშაში ტესტირება, 100-მდე ადამიანია უკვე დაატესტირდა და შესაბამისად აღნიშნული ანალიზების პასუხები გვეწოდინება საბამებში. ეპი სიტუაცია კონტროლირებადია, რა თქმა უნდა, ყველა კონტაქტირებული არის დაატესტილი, შესაბამისად და გადაყვანილია თვით იზოლაციაში. და რამდენიმე წუთის წინ ეპიდვითარებასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამყრელიძის თქმით, მესტიაში ვითარება კონტროლს ექვემდებარება. მან აღნიშნა, რომ ადამიანები, რომლებიც იმყოფებოდნენ ბოლო დღეების განმავლობაში მესტიაში, მოუწევთ შესაბამისი გამოკვლევების ჩატარება და ასევე ამირან გამყრელიძე მოსახლეობას მოუწოდა, რომ თავი შეიკავონ ხალხ მრავალ ადგილებში ყოფნისგან. ეპიდსიტუაცია მთლიანად ქვეყანაშიც და ორივე უფრო დაზიანებულ რეგიონში, ხედულობაში მაქვს მესტიის მუნიციპალიტეტი და ასევე ყაზბეგის მუნიციპალიტეტი, ორივეგან მართვადია, ძალიან ინტენსიური გამოკვლევები მიმდინარეობს. მესტიიდან მოვდივარ სწორედ ახლამე და იქ ჩვენი ჯგუფები მუშაობს დაახლოებით 10-დან ყოველდღიურად 10-დან 16-მდე ეპიდბრიგადა არის, რომლებიც იკვლევენ. დღევანდელი რიცხვით სადღაც 2800-მდე ნიმუშია გამოკვლეული მესტი ბიოლოგიური ნიმუში მესტიის მუნიციპალიტეტში, დაახლოებით 350 ყაზბეგის მუნიციპალიტეტში და როგორც გითხარით, შედეგები ესეთია. მესტიაში ძირითადად მაინც ინფექცია ლოკალიზებულია ლენჯერის თემში, თუმცა რამოდენიმე შემთხვევა გვაქვს ასევე ლენჯერის თემის გარეთ, ძირითადად დაბა მესტიაში. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თამარ გაბუნიას განცხადებით, შემთხვევების მატება მიუთითებს იმაზე, რომ ვირუსი ცირკულირებს და ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. მისივე თქმით, დღეს ყველაზე მეტად საყურადღებო სიტუაცია მესტიაშია. თამარ გაბუნია მოსახლეობას ყოველ რეკომენდაციების დაცვისკენ მოუწოდებს. ეს მდგომარეობა და შემთხვევების მატება მიუთითებს იმას, რომ ვირუსი ცირკულირებს და უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად. არ უნდა დაგვავიწყდეს პირადი დაცვის საშუალებები. რაც შეეხება ცხელკერებში მდგომარეობას, ანუ ამ შემთხვევაში საუბარი მაქვს მესტიაზე, რომელიც დღეს ყველაზე მეტად საყურადღებოა. ყველაზე აქტიური ტესტირება იქ ტარდება, რა თქმა უნდა, საკარანტინე ღონისძიებები გრძელდება. ყაზბეგშიც გრძელდება აქტიური ტესტირება, ყაზბეგში მეტად პროფესიულ ჯგუფში იყო შემთხვევები გამოვლენილი, მაგრამ რა თქმა უნდა, იმისთვის რომ სრულად მოხდეს შესწავლა ყველა კონტაქტის და ვიყოთ მშვიდად, რომ აქ არ აქვს გავრცელებას ადგილი, აქაც გრძელდება, რა თქმა უნდა, აქტიური ტესტირებები. ინფექციური საავადმყოფოს კლინიკური დირექტორის განცხადებით, ქვეყნის მასშტაბით რამდენიმე ადგილას კორონავირუსის მიკროაფეთქებები დასტურდება, თუმცა ექიმები და შესაბამისი უწყებები დროულ რეაგირებას ახერხებენ. მოსახლეობას ელემენტარული რეკომენდაციების დაცვისკენ მოუწოდებენ ინფექციონისტი ირაკლი ხმალაძე და რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორი. ისინი მოსახლეობას ურჩევენ სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში დაუყოვნებლივ მიმართონ ცხელების ცენტრს ან ოჯახის ექიმს. ფიქსირდება რამოდენიმე ადგილზე ესეთი მიკროაფეთქებები, მაგრამ ჩვენი ექიმები და სახელმწიფო ვერტიკალი ახერხებს მაშინვე მოახდინოს ამაზე მყისიერი რეაგირება, არ უნდა გავთამამდეთ ზედმეტად და უნდა
შევეცადოთ, გაუფრთხილდეთ და შევინარჩუნოთ იმ შედეგს, ის შედეგი, რომელსაც მივახდიეთ. სამწუხაროდ, ეს ვირუსი აღმოჩნდა გამძლე სიცხისადმი და ის მოლოდინები არ გაამართლა, რომ ჩვენ ვამბობდით, აი მოვა ზაფხული და კორონაც გაქრება. ნებისმიერ მცირე სიმპტომზეც კი, რომელიც უკავშირდება კორონას, ეს არის ჰაერის უკმარისობა, გაცილება მაღალი ტემპერატურა, უნდა მიმართოთ შესაბამის ცხელების ცენტრებს. ძალიან დიდი ყურადღები ჩუნდა ვიყოთ და არ დავივიწყოთ არასდროს, რომ მიუხედავად რომ უკვე შევეჩვიეთ თითქოს, მიუხედავად ისა რომ თითქოს მოგუბეზრდა ამ კოვიდზე ლაპარაკი, მიუხედავად ისა რომ ყველა გადავიღალეთ კოვიდის გარშემო საო ინფორმაციების მიღებით და შემდეგ, ეს ვირუსი თავისთავად ჩვენ გვერდში ცხოვრობს და არსებობს. გიორგი გახარი ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების საფინანსო კორპორაციის აღმასრულებელ დირექტორს ესაუბრა. მხარეებმა ყურადღება გაამახვილეს საქართველოში მიმდინარე და სამომავლო პროექტებზე. ისაუბრეს პანდემიის პირობებში ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების საფინანსო კორპორაციის როლზე საქართველოში კერძო სექტორის განვითარების ხელშეწყობის მიმართულებით. თავრობის მეთაურის თქმით, ეს კიდევ ერთი ნათელი მტკიცებულებაა ქვეყნის სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან მაღალი დონის თანამშრომლობისა, არა მხოლოდ დემოკრატიზაციისა და უსაფრთხოების თვალსაზრისით, არამედ ეკონომიკური კუთხითაც. გიორგი გახარიამ ადამ ბოელერთან საუბრისას ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ საქართველოს მთავრობა ქვეყანაში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების სტიმულირებისა და ხელშეწყობის მიზნით არაერთ მნიშვნელოვან ნაბიჯს დგამს და ამის კარგი მაგალითია პანდემიის პირობებში ფოთის პორტში პეის ტერმინალის დაფინანსება. ადამ ბოელერმა განსაკუთრებით აღნიშნა საქართველოს მნიშვნელოვანი პოზიტიური შედეგები პანდემიასთან ბრძოლის მხრივ. მისი თქმით, ამ ბრძოლაში ხაზგასასმელია როგორც ქვეყნის ხელისუფლების გადაწყვეტილებები, ისე საქართველოს მოქალაქეების ძალისხმევა. გიორგი გახარიამ ადამ ბოელერი საქართველოში მოიწვია. ისრაელმა საქართველო მწვანე ქვეყნების სიაში დაასახელა. სიაში ის ქვეყნები მოხვდნენ, საიდანაც დაბრუნებულ ისრაელის მოქალაქეებს 14-დღიანი კარანტინის გავლა არ მოუწევთ. ინფორმაციას ამის შესახებ ადგილობრივი მედია არცელებს. მწვანე ქვეყნების ჩამონათვალი მთავრობის ხდომაზე ჯანდაცვის მინისტრმა წარადგინა. სიაში საქართველო, ავსტრია, ახალი ზელანდია, ბულგარეთი, გერმანია, დანია, დიდი ბრიტანეთი, ესტონეთი, იორდანია, იტალია, კანადა, ლატვია, ლიეტუვა, რუანდა, საბერძნეთი, სლოვენია, ხორვატია და ჰონგ-კონგი მოხვდნენ. აღსანიშნავია ისიც, რომ ზოგიერთ ზემოთ ჩამოთვლილ ქვეყანაში ჩასულ ისრაელის მოქალაქეებს კარანტინის გავლა მაინც მოუწევთ. ოცდარვაწელი აფხაზეთში ომის დაწყებიდან საომარი მოქმედებების ძირითადი ფაზა 13-ე სადაც 13 დღეს გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. 300,000-მდე იზოლებით გადაადგილებული და 10,000-მდე დაღუპული. ეს კვალი დატოვა 28 წლის წინანდელმა მოვლენებმა საქართველოს უახლეს ისტორიაში. თარიღთან დაკავშირებით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალთან დღეს ომში დაღუპულებს პატივს მიაგებენ და გმირთა მოედანზე იმყოფება ჩემი კოლეგა დავით ყურაშვილი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. დავით, გისმენთ. ნუცა, საქართველოს უახლესი ისტორიის გამორჩეულად ტრაგიკულ დღესთან დაკავშირებით დილიდან ადგილზე იმყოფებიან და მოდიან როგორც რიგითი მოქალაქეები, ასევე ცენტრალური და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წევრები, ასევე გარდაცვლილთა ოჯახის წევრები და ზოგად უგზო უკლოდ დაკარგულთა ოჯახის წევრები დილიდანო გაკეთდა განცხადებებით. დღევანდელი დღე არის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე ჩვენ თანამედროვე ისტორიაში. ჩვენ დღეს პატივს მივაგებთ ყველა იმ ცხელებს, ვინც ამ ტრაგედიის სხვერფი გახდა 90-იან წლებში აფხაზეთში და ჩვენი ხელისუფლება, მიუხედავად იმ სხვერფლისა, მიუხედავად იმ ოკუპაციისა, რომელიც დღეს ხორციელდება რუსეთის ფედერაციის მხრიდან, საერთაშორისო ორგანიზაციის ჩართულობით, ჩვენი დევნილი საზოგადოების მონაწილეობით, ჩვენი ოკუპირებულ ტერიტორიებზე საზოგადოების ჩართულობით ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ჩვენ დროზე მოვახდინოთ დეოკუპაციის პროცესი. ჩვენ დღეს პატივს მივაგებთ ამ ომში საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ გმირთა ხსოვნას, ქეცვი ვიხრი მათი ხსოვნის წინაშე. ჩვენ ვართ მოვალე, ვალდებული ვართ, რომ შევინარჩუნოთ და დავიცვათ მშვიდობა. მაქსიმალური ძალისხმევა განვახორციელოთ, რომ ვიზრუნოთ ამ ომის შედეგად დაზარალებული მოქალაქეების კეთილდღეობაზე. რომ ვიზრუნოთ ომით გაყოფილი საზოგადოებების შერიგებისკენ და ჩვენი ქვეყნის გამთლიანებისკენ. ამისთვის საქართველოს მთავრობა მაქსიმალურ ძალისხმევას ახორციელებს. დღევანდელი დღე არის ხსოვნა ჩვენი გმირების და დაუვიწყარი
დასაწყისი იმ ტრაგედიისა, რომელიც დამანგრეველი აღმოჩნდა როგორც აფხაზებისთვის, ასევე დანარჩენი სრულიად საქართველოსთვის. დღეს საღამოს სამების საკათედრო ტაძარში 13 ადამიანის, რომელიც უგზო-უკლოდ იყო დაკარგული, სამოქალაქო პანაშვიდი გაიმართება. ამას დაესწრება როგორც საქართველოს მთავრობის წევრები, ასევე საქართველოს პრეზიდენტიც. დიდი მადლობა გმირთან მოედნიდან პირდაპირ ეთერში დავით ყურაშვილი საუბრობდა. 1992-93 წლების კონფლიქტის დროს სოხუმში, გულრიფში, ოჩამჩირესა და მცხეთის რაიონებში უგზო-უკლოდ დაკარგული 13 ადამიანის ნეშტი ამოცნობილია. ამის შესახებ ინფორმაციას წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი არცელებს და ამბობს, რომ გარდაცვალთა ოჯახის წევრებს ნეშტებს დღეს ლევა სამხარაულის სახელობის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის ცენტრში გადასცემენ. ცნობისთვის, წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ეგიდით აფხაზი და ქართველი წარმომადგენლები კონფლიქტის დროს უკვე დაკარგულთა ცხედრებს 2010 წლიდან ერთობლივად ეძებენ. 92-93 წლების შეიარაღებული კონფლიქტის შედეგად უგზო-უკლოდ დაკარგულად მიჩნეული 13 პირის ნეშტის ამოცნობის შესახებ უკვე ეცნობათ მათ ოჯახებს. ეს შესაძლებელი გახდა საკოორდინაციო მექანიზმის მუშაობის შედეგად. ეს მექანიზმი 2010 წელს წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ეგიდით შეიქმნა და აერთიანებს ქართულ და აფხაზ მონაწილეებს და მის მიზანს წარმოადგენს უგზო-უკლოდ დაკარგული პირების ოჯახებისთვის პასუხების გაცემა ახლობელი ადამიანების ხვედრის შესახებ. პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო რეგიონებში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების წარდგენას განაგზობს. დღეს მართველი პარტია მოსახლეობას გურჯაანის საგარეჯო სიღნაღი დედოფლისწყაროს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს დავით სონღულაშვილს წარუდგენს. წარდგენას ქართული ოცნების გენერალური მდივანი კახა კალაძე, საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია, პარტიის პოლიტიკური მდივანი ირაკლი ღარიბაშვილი და ქართული ოცნების სხვა ლიდერები დაესწრებიან. ქართული ოცნების კანდიდატია დავით სონღულაშვილი. დავით სონღულაშვილი არის ევროინტეგრაციის ქართული ოცნება განაგზობს მაჟორიტარობის კანდიდატების წარდგენას საქართველოს მასშტაბით. თქვენ ისეთ თბილისში ჩვენ უკვე წარადგენთ 37 სამაჟორიტარო ოლქში დასახელებული კანდიდატები, თუმცა მიგვაჩნია, რომ საზოგადოებასთან ყველა მუნიციპალიტეტში აუცილებელია საუბარი. სწორედ ამიტომ ჩვენ თელავში, ახმეტაში, ყვარელში და ლაგოდეხში საზოგადოებას უკვე წარადგენთ ირაკლი ქადაგიშვილი, ხოლო დღეს უკვე დავით სონღულაშვილს როგორც კანდიდატს წარადგენთ საგარეჯო გურჯაანი დედოფლისწყაროს სიღნაღის საზოგადოებას. აუცილებლად ჩვენი კანდიდატები გამარჯვებენ ყველა მაჟორიტარო ოლქში და რა თქმა უნდა პარტია ქართული ოცნება მიიღებს გამარჯვებისთვის დამაჯერებელ პროცენტს 31 ოქტომბრის არჩევნებში. 15 სექტემბრიდან საქართველოს სკოლებში სწავლა განახდება გადაწყვეტილება. ამ ეტაპზე მთავრობის წევრების განცხადებით დღის წესს გადაწყვეტილების გადახედვა დღის წესრიგში არ დგას. ამ თემაზე ვისაუბრებთ ახლა განათლების მინისტრის მოადგილესთან ერთად. ეკად გებუაძე გვიერთება პირდაპირ ეთერში, რომელიც ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს. დილამშვიდობისა და დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დილამშვიდობისა. ქალბატონო ეკა, პირველ რიგში ვისაუბროთ გაიდლაინზე, რომელზეც არაერთხელ ისაუბრა უკვე ჯანდაცვის მინისტრმა და თქვენმა სამინისტრომაც. რას ითვალისწინებს ის, რა ძირითადი რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინონ სკოლებმა? პირველ რიგში ვიტყვი, რომ სწორედ აი ამ გაიდლაინზე უკვე დაახლოებით 2 თვის განმავლობაში, როგორც განათლების სამინისტრო, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს სკოლები, კერძო და საჯარო სკოლები და საერთაშორისო ორგანიზაციები ერთობლივად მუშაობდნენ. ეს არის გაიდლაინი, რომელიც ეფუძნება ყველაზე უახლეს, ასე ვთქვათ, კვლევებს და დღევანდელი, ასე ვთქვათ, სიტუაციიდან გამომდინარე პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 15 სექტემბერს სასწავლო პროცესი, სასწავლო წელი დაიწყება და სკოლებს ექნებათ იმის შესაძლებლობა და მიიღონ მოსწავლეების საკუთარ საკლასო ოთახებში. რაც შეეხება რეკომენდაციებს, მნიშვნელოვანი რეკომენდაცია გახლავთ ის, რომ უნდა იყოს დაცული 1 მეტრი დისტანცია. ასევე მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ სავალდებულოდ არის განსაზღვრული ყველა იმ პირისთვის, რომელიც სკოლაში მუშაობს, შედის ადმინისტრაციის წარმომადგენელი, სკოლის მასწავლებელი, სავალდებულოდ განისაზღვრა პირბადის ტარება, მაგრამ სავალდებულო არ არის პირბადის მოხმარება სწორედ სკოლის მოსწავლეებისთვის. ასევე მნიშვნელოვანია ჰიგიენა სანიტარიის პროცესი, ასევე სიცხის შემთხვევაში თუ რა რეგულაცია დაწეს და რას აკეთებს სკოლა სიცხის დაფიქსირების შემთხვევაში და მნიშვნელოვანი არის ის, როგორც აღნიშნეს, სანიტარია ჰიგიენის ნაწილი. დღეს განათლების სამინისტრო სასწავლო წლის დაწყებამდე ყველა საჯარო სკოლაში უზრუნველყოფს სადეზინფექციო საშუალებების სკოლების აღჭურვას. გარდა ამის
სკოლებს ეძლევათ აბსოლუტური თავისუფლება დეცენტრალიზაციის ფარგლებში, თავიანთი საჭიროებებიდან გამომდინარე. ეს არის ინფრასტრუქტურა, ეს არის მოსწავლეების რაოდენობა, ინდივიდუალური საჭიროება, თავად დააორგანიზონ სასწავლო პროცესი. თუმცა მნიშვნელოვანია არის, როდესაც საუბარი ერთმეტრიანი დისტანცია და შემდეგ უკვე რაოდენობა მოსწავლეების, თუ არის კლასში განსაზღვრული მაქსიმალური რაოდენობა მოსწავლეთა? დიახ, დღეს არის განსაზღვრული, ეს არის მაქსიმალური რაოდენობა, ეს არის კლასში 29 მოსწავლე და იმ შემთხვევაში, სწორედ ამაზე ვსაუბრობდი, იმ შემთხვევაში თუ სკოლა ინფრასტრუქტურა არ იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ სწორედ ერთმეტრიანი დისტანცია დაიცვას მოსწავლეებს შორის, ეძლევათ მოქნილობის შესაძლებლობა, თავისუფლება, თავად დაორგანიზოს სასწავლო, ასე ვთქვათ, პროცესი. ეს იქნება, ვთქვათ, საფეხურების მიხედვით და ცვლების მიხედვით. ჩვენი რეკომენდაციაა, რომ მაქსიმალურად სასწავლო პროცესი წარიმართოს სკოლის სივრცეში და იმ შემთხვევაში თუ შერეული მოდელი საჭიროება დადგა, ამის რეკომენდაციის პაკეტიც არსებობს და სკოლა შეუძლია ამ რეკომენდაციის ფარგლებში იმოქმედოს. ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არის ის, რომ მოქნილობა აქვს სკოლას დაიწყო სასწავლო პროცესი იმ დროს, რომელსაც თვითონ განსაზღვრავს, გაკვეთილის ხანგრძლივობა ასევე განსაზღვრულია და 30 წუთიდან 45 წუთამდე, ასევე შესვენებების დაორგანიზება და ცვლების დაორგანიზებაც უნდა მოხდეს იმ საჭიროებებიდან გამომდინარე, რომელიც წინაშეც დადგება ნებისმიერი სკოლა. ხაბატონა ეკა, როდესაც ვსაუბრობთ კლასის ორად გაყოფაზე, მაგალითად, ან თუნდაც შერეულ მოდელზე, ბუნებრივია ამ დროს ვარაუდობთ, რომ გაიზრდება მასწავლებელთა სამუშაო საათების, ხო? არის თუ არა ბიუჯეტში გათვალისწინებული ამ მხრივ მათი ხელფასების ზრდა და რამდენით მოიმატებს ბიუჯეტი? პირველ ეტაპზე ჩვენ გვინდა ვთქვა, რომ სწორედ ის მოდელი, რომელსაც სკოლებს ვთავაზობთ, არ უნდა გამოიწვიოს მასწავლებლებისთვის საათების ზრდა. იმ შემთხვევაში, თუ გარის გარკვეული სკოლების რაოდენობა, სადაც მოითხოვს, ასე ვთქვათ, მასწავლებლების საათების ზრდას, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებითაც ჩვენ მუშაობთ. თუმცა ის მოდელი, რომელსაც ვთავაზობთ, უნდა შეძლოს, ასე ვთქვათ, ისე დაორგანიზდეს სასწავლო პროცესი, რომ არ გამოიწვიოს დამატებითი მასწავლებლების, ანუ დამატებითი კადრების აყვანა. რაც შეეხება პირბადის ტარებას, სავალდებულო ტარებას და თერმოსკრინინგს მოსწავლეებისთვის, ამ მხრივ ის ეკისრება ამ ყველაფრის ზედამხედველობა და, ვთქვათ, არღვევების გამოვლენის შემთხვევაში რა მოხდება? როგორც აღნიშნე, ეს სადეზინფექციო საშუალებები და მათ შორის თერმომეტრები ამას უზრუნველყოფს. განათლების სამინისტრო თვითონ ორგანიზების პროცესში პასუხისმგებლობას ამ შემთხვევაში იღებს სკოლა. მასწავლებლებს ევალება თუ თქვათ მანდატურებს? თერმოსკრინინგი პირობითად. ესეც ნახეთ, ესეც არის ის პროცესი, სადაც სკოლა განსაზღვრავს. რა თქმა უნდა, სადაც არიან მანდატურები, მათი რესურსის გამოყენება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე არსებობენ სკოლებში დამრიგებლები და ტექნიკური პერსონალი ასევე. სწორედ ამ მიმართ აი ამ ჭრილში სკოლა თვითონ დააორგანიზებს და თვითონ განსაზღვრავს, ვინ იქნება პასუხისმგებელი, თუნდაც თერმოსკრინინგთან მიმართებაში. შეგვიძლია ვისაუბროთ კონკრეტულ რიცხვებზე, რამდენმა სკოლამ შეძლო დღესდღეობით საქართველოში ყველა იმ რეკომენდაციის დაკმაყოფილება, რომელიც საჭირო იყო სასწავლო წლის განახლებისთვის? იცით რა არის, ვერ ვიტყვით, რა თქმა უნდა, ამ წუთას ამ ციფრებს, იმიტომ რომ ეს ოფიციალურად, ეს რეკომენდაციები დღეს დამტკიცდა და დაიდო და საჯარო გახდება უკვე ჩვენი ბრიფინგის შემდეგ. შესაბამისად, სკოლა დღეიდან დაიწყებს ამ პროცესის დაორგანიზებას. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ამ პროცესში ჩართული იყო როგორც კერძო, ისე საჯარო სკოლები, ძალიან დიდი ნაწილი, სწორედ იმ განსაკუთრებით ის სკოლები, რომლებსაც შესაძლებელია კონდეს გარკვეული გამოწვევები და მოსწავლეების რაოდენობა საკმაოდ დიდია, მათ აქვთ ინფორმაცია ამ პროცესებთან დაკავშირებით და ნაწილ სკოლებს დაწყებული აქვთ სწორედ დაორგანიზება იმ რეკომენდაციის ფარგლებში, რომელსაც ვთავაზობთ დღეიდან საჯარო სკოლებს, არამარტო საჯარო, არამედ ნებისმიერ სკოლებს. არსებობს საგნები, სადაც დამეთანხმებით ალბათ, რომ საკმაოდ რთულია დისტანციის დაცვა, ხო? მაგალითად, სპორტს გულისხმობ, ასეთ დროს რა მოხდება და ხომ არ ემუქრება ასეთ საგნებს გაუქმება დროებით? არა, ნახეთ, არსებობს გარკვეული რეგულაციები. მე აღნიშნე, რომ სწორედ ეს რეგულაციები არის ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ერთობლივად შემუშავებული. არსებობს თავრობის დადგენილება და მათი დანართები, ასევე როგორ მოქმედებს სპორტის მიმართულებით და ასევე სასადილოების მიმართულებით, რომელიც დღეს არსებობს სკოლებში. შესაბამისად, სკოლა იხემძღვანელებს იმ რეკომენდაციების ფარგლებში, რომელიც არსებობს და ასე ვთქვათ დაადგინა ჯანდაცვის სამინისტრომ. ქაბატონა ეკა, ბრიფინგი გამართეთ თქვენ რამდენი
რამდენიმე წუთის წინ, სადაც ითქვა, რომ შაბათი დღე შესაძლოა დაემატო სასწავლო დღეებს. Ეს რა შემთხვევაში მოხდება? ესეც არის ერთ-ერთი რეკომენდაცია, ეს არ არის სავალდებულო. Იმ შემთხვევაში, თუ სკოლა ჩათვლის, რომ დღეების რაოდენობიდან გამომდინარე და იმ საათების რაოდენობა, რომელსაც ის დააორგანიზებს და აკლია და ჭირდება დამატებითი დღე ან საათები, მას შეუძლია, შესაძლებელია გამოიყენოს შაბათი დღე, სასწავლო დღედ გამოიყენოს შაბათი დღე. Და აუცილებლად უნდა გითხოთ ეგრეთ წოდებულ შემოქმედებით წრეებზე, რომელიც სხვადასხვა სკოლაში არსებობს მრავლად, თუმცა ეს არ არის სავალდებულო საგანი. შემოქმედებითი წრეების ფუნქციონირებაც აღდგება 15 სექტემბრიდან. Კი ბატონო, სწორედ ამ რეგულაციაში ასევე წერია სახელოვნებო წრეებთან დაკავშირებით, თუ რა, ასე ვთქვათ, რეგულაცია არის შემუშავებული, თუ როგორ იქცევა ამ შემთხვევაში, იქცევიან მოსწავლეებიც და ვთქვათ ის ადამიანები, რომელიც ამ პროცესს უწევს კოორდინაციას. Რა თქმა უნდა, პროცესი იქნება ჩვეულებრივი, იქნება სპორტული გაკვეთილებით სახელოვნებო, ყველა გაკვეთილი იქნება ორგანიზებული, უბრალოდ აი ამ მართვა და განათლების სამინისტრო თავის რესურს ცენტრებთან ერთად მზად არის ყოველდღიურ რეჟიმში დაეხმაროს სკოლებს, რეკომენდაცია გაუწიოს იმ დაორგანიზებაში, პროცესების მართვაშიც და დაორგანიზებაში, იმიტომ რომ ეს არის ნაბიჯი, რომელსაც სკოლას აქამდე არ ქონია ამის გამოცდილება, როგორც ჩვენ თქვა დისტანციური სწავლების დაორგანიზების პროცესში იყოს ფორს მაჟორი და მოახერხეთ ამ პროცესების მართვა, ასევე ხარში დაუდგებით სკოლებს, დავეხმარებით და ჩვენთან ერთად დარწმუნებული ვარ, ყველა სკოლა დაძლევს იმ გამოწვევას, რა გამოწვევის წინაშეც დადგება. დიდი მადლობა და ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ უმაღლეს სასწავლო დაწესებულებებზე, როდის განაახლებენ ისინი სასწავლო პროცესს და იქნება თუ არა რეკომენდაციები იდენტური, რაც თქვა სკოლაშია. Ნახეთ, ცალკე მუშავდება რეკომენდაციები უმაღლესი განათლების მიმართულებით და ამ შემთხვევაში მე არ ვიქნები კომპეტენტური გავცე ამ კითხვას პასუხი, მას ყავს თავის კურატორი მინისტრის მოადგილე და ის უფრო დეტალურად ისაუბრებს ამასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში. მე შევახსენებთ მაყურებელს, რომ ჩვენ კითხვებს პასუხობდა განათლების მინისტრის მოადგილე ეკატგებუაძე. ქრონიკა 11 საათზე ამით დასრულებულია. მოვლენათა განვითარებით პირდაპირ ეთერში საინფორმაციო სამსახური უკვე ზუსტად 2-ზე დაბრუნდება დღის ყველა სიახლე. ნახეთ იმედი ნიუსჯიზე.